რატომ კონკრეტულად პროვაგი? იმიტომ რომ მასში შედის ლაქტობაქტერია კრისპატუსის შტამი M247, რომელზეც ძალიან ბევრი სამეცნიერო მტკიცებულება არსებობს, რომ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე აქტიური ლაქტობაქტერია კრისპატუსის შტამი. ასევე მნიშვნელოვანი არის აღნიშნული ბაქტერიის დოზირება. ის ძალიან დიდი დოზებით არის წარმოდგენილი მხოლოდ და მხოლოდ პრეპარატ პროვაგში, ვინაიდან აუცილებელი პირობა არის ეფექტური მკურნალობის, რომ მოხდეს ამ ბაქტერიის, ასე ვთქვათ, რეზერვუარის შექმნა ნაწლავში და მერე იქედან ხდება მათი ნელა-ნელა გადმოსვლა შორისის მიდამოში, საშოსლო რწოვანის ჩასახლება და მერე უკვე შარძიბუშტისკენ. ამ პროცესს მკურნალობის დაწყებიდან 21 დღე ჭირდება. ესეც ძალიან გასათვალისწინებელი არის. პრეპარატი პროვაგი აუცილებელია ყველა იმ ქალბატონისთვის, ვისაც აქვს მორეციდივე საშიშვე გზების ინფექცია.